გამარჯობა მეგობრებო, კი ბრუნდებით საუბრებით ეროვნული სასახლიდან. Მე ვარ ლევადვალი, პროექტების და პროგრამების სამსახურის უფროსი და დღეს ჩვენ ყავს სტუმრად ქალბატონი ნანა დიხამინჯია, ილიაუნის ვიცერექტორი ინოვაციების მიმართულებით და შემდეგ ეს ნახევარი საათი 40 წუთის განმავლობაში ჩვენ ვისაუბრებთ მეცნიერებაზე, ინოვაციებზე, ახალგაზრდებზე და იმაზე თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისთვის, რომ ახალგაზრდები მეტად დავაინტერესოთ და მეტად ჩავხვდეთ მეცნიერებასა და ინოვაციებში. Გამარჯობა, ქალბატონო ნანა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმის, რომ დრო გამონახეთ. პრინციპში სასახლესთან ბოლო პერიოდია ძალიან ისეთი აქტიური კავშირი გაქვთ, ვიცი რომ დაათვალიერეთ ყველაფერი პრინციპში, რასაც სასახლე აკეთებს. ბევრ თემაზე იყო პრინციპში თქვენთან საუბარი, ხო? მათ შორის მემორანდუმზე ილიაუნისთან, მათ შორის ერთობლივ კონკრეტულ პროექტებზე და აქტივობებზე. სასახლეში პრინციპში ამ მიმართულებით ბევრი წელია აქტიურად მუშაობენ, ხო? Ну, გარდა იმისა, რომ არსებობს სამეცნიერო კუთხე, არსებობს ავიამოდელირება, გემთხოვდა ბევრი რაღაცაა და წლების განმავლობაში სასახლე აი ამ როლს, რომ ახალგაზრდები მეცნიერებით, ინჟინერიით დაინტერესოს, ამას ასრულებს. პირველი საკითხი ალბათ რაც მინდოდა განმეხილა თქვენთან არის, რა მდგომარეობა გვაქვს დღეს საქართველოში მეცნიერებასთან და ახალგაზრდებთან კავშირში. ბევრი ახალგაზრდა ყავს ხო რეალობაში, რომლებიც სამეცნიერო კონკურსებში გადიან, ოლიმპიადებს იგებენ, მათ შორის საზღვარგარეთ ხშირად ხდება ხოლმე სიახლეები, რომ ქართველი ახალგაზრდების გუნდი გაემგზავრა მაგალითად სილიკონ ველზე, ან გაემგზავრა ნასაში, იმ დრო კონკურსში გავიდა და ესე შემდეგ. რა მდგომარეობა გვაქვს და შემდგომ უკვე როგორ შეგვიძლია, რომ რაღაცნაირად ჩვენც ჩვენი მხრიდან ერთობლივი აქტივობებით და პროექტებით უფრო მეტი ადამიანები მეტი ახალგაზრდა ჩავხვდოთ ამ საქმეში და დავაინტერესოთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობა იმისთვის, რომ რასაც აკეთებს მოსწავლეთა ახალგაზრდობის სასახლე ზუსტად ამ მიმართულებებში. მართლაც ჩვენ დავიწყეთ უკვე თანამშრომლობისთვის, ვამზადებთ საფუძველს ილიას უნივერსიტეტი და სასახლე და მე გავეცანი ყველა თქვენს პროგრამას და გაოცებული დავრჩი თუ რამდენად შეძლო სასახლემ აი ამ ფუნქციის შენარჩუნება და რამდენ ახალგაზრდა ემსახურება ძალიან საინტერესო კლუბებით. მე ვნახე ბიოლოგიის კლუბი, ვნახე ამ ავიამოდელირების კლუბი, გემთმშენებლობის კლუბი და ეს არის ძალიან სასიხარულო. და მე ვფიქრობ, თუ კი ჩვენ გავაერთიანებთ ჩვენს ცოდნას და გამოცდილებას და ასევე ჩვენ სტუდენტებს და ლექტორებს ჩავრთავთ ამ მიმართულებაში, გონია რომ ძალიან წარმატებულ თანამედროვე დონის, საერთაშორისო დონის ცენტრს შევქმნით ერთად ახალგაზრდებისთვის და განსაკუთრებით მოსწავლეებისთვის. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, თუ რა მდგომარეობა გვაქვს მეცნიერების და ტექნოლოგიების კუთხით, რეალურად ჯერ კიდევ მოვდივართ ინერციით იმ ცოდნით, რა ცოდნაც ჰქონდა მანამდე საქართველოს მეცნიერების თვალსაზრისით, თუმცა მეცნიერების პოპულარიზაცია სჭირდება ძალიან დიდი ძალისხმევა, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვერ ვხედავთ საქართველოში თუ რამდენად მნიშვნელოვანია განსაკუთრებით STEM მეცნიერებები, ანუ Science, Technology, Engineering, Math, ხო როგორც ახლა ერთობლივად ვუწოდებთ ხოლმე ამ STEM-ს და როგორ ეფუძნება თანამედროვე ტექნოლოგიური განვითარებები ზუსტად ამ STEM მეცნიერებებს და STEM კვლევებს. ხოლო თანამედროვე ტექნოლოგიური განვითარება ზუსტად ის არის, რაზეც დგას დღეს მსოფლიო და რისკენაც ისწრაფვის ყველა ქვეყანა. ამიტომ ცხადია საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია ამ მიმართულებების განვითარება და მაგალითად ჩვენ ვხედავთ ენერგიას, აი რასაც დებს საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო, ვთქვათ ტექნოლოგიური სტარტაპების განვითარების მიმართულებით. მაგრამ მანამ სანამ შეიქმნება სტარტაპი, ან იქნება გამოგონებების კონკურსი, ჩვენ მანამდე გჭირდება ცოდნა ამისთვის, ხო, და გჭირდება რაც შეიძლება მეტი ბავშვის დაინტერესება. იმიტომ რომ დღეს რომ გადახედოთ, დღეს არის მაგალითად ბიზნესის პროგრამები არის ძალიან პოპულარული, ხო? და სინამდვილეში დღეს პროგრამირება და პროგრამისტებს და მონაცემთა ანალიტიკოსებს იქნება თუ DevOps-ის სპეციალისტ, ანუ ყველაფერს ტექნოლოგიებს უკავშირდება, დღეს სამთლით ეძებენ, სტუდენტები იწყებენ უკვე მაღალ ანაზღაურებად ხელფასებზე მუშაობას, ანუ მოთხოვნა არსებობს, უცხოური კომპანიები შემოდიან, იმიტომ რომ ეხლა რაღაცა შეღავათიც მისცეს, მარტო 5% ექნება ტექნოლოგიური კომპანიას გადასახადი, გადასახდელი და ადამიანური რესურსი საკმარისი არ აგვაქვს აი ამ ყველაზე მაღალ ანაზღაურებად პროფესიაში და ამასთან ერთად დღეს მონაცემები და ტექნოლოგიები ეს ფაქტობრივად ახალი ნავთობია, ხო? ეს წარმოადგენს უკვე
ასე ქვეყნის სიმდიდრეს. Და ჩვენ ძალიან კარგად შეგვიძლია მოგეთათ ესტონეთის გამოცდილება გავიზიაროთ, რომელიც IT ლიდერი გახდა ევროპაში, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მათ ძალიან სწორი სტრატეგია შეიმუშავეს, თუ როგორ იყვნენ მოსწავლეები ამაში ჩართული. Ზუსტად აი ამაზე უნდა ვიზრუნოთ, არა მარტო პატარა კონკურსებზე, არამედ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი მოსწავლე იყოს ამაში ჩართული, რაც შეიძლება მეტი წრე და კლუბი შევთავაზოთ ამ მიმართულებით. Გასაგებია, ნახეთ, ესტონეთის მოდელზე როცა ვლაპარაკობთ და იმ წარმატებებზე, რაც ესტონეთმა მიაღწია, პრინციპში მაგნაწილში ყველაზე ძალიან რაც მომწონს არის, რომ საქართველოდანაც უპრობლემოდ შეგიძლია ესტონეთში კომპანია დააფუძნო, ხო? აი, ძალიან მარტივად შეგიძლია ციფრული მოქალაქეობა მიიღო და ეს არის რაღაცა მინიმალურ დანახარჯებთან დაკავშირებული საბოლოო ჯამში, მაგრამ ამას ვეძებდი რაღაცა ეტაპზე, მაინტერესებდა როგორ შეიძლება დააფუძნო და უშუალოდ როგორ შეიძლება რომ e-citizenship-ი მიიღო, ნაუშვათ რომელიმე ქვეყნის. თქვენ თქვით რომ განსაკუთრებით აი STEM-ის ნაწილში გოგოების ჩართულობა, განსაკუთრებით ის რომ პროგრამირება, development-ი ნაკლები ყურადღება ექცევა, ალბათ უფრო იმიტომ რომ ნაკლები გამოცდილება აქვს ქვეყანას თვითონ. ამისი, ხო? მაგრამ რაც შეეხება დაუშვათ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც პერიოდულად ესე ასპარეზზე გამოდიან ხოლმე და მეორე თითქოს მალევე ეკრებიან ყურადღების ანუ ყურადღებას თითქოს ისე ვერ ვაქცევთ ყველა როგორც უნდა მივაქციოთ, ხო? ესე წარმატებები გვახსოვს ბოლო პერიოდში, ანუ ახალგაზრდები ვინ გვახსოვს და რა შეიძლება რომ დავუშვათ აი კონკრეტულ უკვე სამოქმედო ნაწილზე რომ გადავიდეთ და განვიხილოთ რა შეგვიძლია ამ ახალგაზრდებისთვის ჩვენ გავაკეთოთ. ძალიან საინტერესო კითხვა, ანუ საქართველოში რამდენიმე კონკურსი ტარდება ხოლმე, გარდა იმ რაღაც ერთიანი ოლიმპიადისა, ტარდება გამომგონებლების კონკურსი, რომელსაც ერთს აკეთებს რუსთავის სამეცნიერო ფონდი და მეორეს ახორციელებდა, მაგრამ უკვე შეწყვიტა 1000 წლების გამოწვევის კორპორაცია ბოლო 4 წლის განმავლობაში აკეთებდა და საინტერესო პრიზები იყო, იქ უშვებდნენ, თქვათ, ჰიუსტონში უშვებდნენ NASA-ს ახალგაზრდულ ბანაკში, ან რაღაც სილიკონის ველის დასათვალიერებლად უშვებდნენ და ასე შემდეგ. როგორც წესი ეს ახალ და ყავს კიდევ ასევე ახალგაზრდები, რომლებიც ძალიან წარმატებით მონაწილეობენ, აი კომაროვის სკოლის კურსდამთავრებულები არიან ხშირად და მზიურის ცენტრის გამოზრდილები ხოლმე, რომლებიც მონაწილეობენ ინფორმატიკის ოლიმპიადებში, ფიზიკის ოლიმპიადებში საერთაშორისო დონეზე და ჩამოაქვთ ხოლმე ოქრო და ვერცხლი, ანუ კარგად წარადგენენ ქვეყანას. როგორც წესი, ისინი ხშირად სწავლას აგრძელებენ ხოლმე უცხოეთში, ამიტომ არის რომ მე ვეღარ ვხედავთ ესე აქტიურად, მიდიან ხოლმე საერთაშორისო პროგრამებზე, მიდიან ამერიკაში, MIT-ში, მათ შორის ან წამყვან უნივერსიტეტებში და სწორედ ამიტომ არ ჩანს ასე. Და ეს ძალიან კარგია, ცხადია, მაგრამ ჩვენ ამასთან უნდა მივაქციოთ მეტი ყურადღება არა მხოლოდ აი ამ ერთეულ ახალგაზრდებს, რომლებიც ისედაც მიაღწევდნენ წარმატებას, ანუ ყოველთვის არსებობს ერში ხალხი, რომელიც აი საკუთარი შრომით, რაც არ უნდა რთულ პირობებში იყოს, ისინი ახერხებენ, რომ ცოდნა შეეძინონ და წარმატებას მიაღწიონ. მე პირადად მე ამერიკაში მუშაობდი 5 წელი და შემდეგ ისეთ ლაბორატორიაში მუშაობდი, რომელიც ბევრი კურსდამთავრებული წავიდა სილიკონის ველზე, მათ შორის ჩემი ქმარი, რომელიც Apple-ში ახლა tech lead-ად მუშაობს და იქ სილიკონის ველზე ბევრი მეგობარი მყავს, ქართველები, აქაურ უნივერსიტეტ დამთავრებულები, რომლებიც ძალიან კარგი ინჟინრები არიან, წამყვანი მეცნიერები არიან. ანუ ეს ცოდნა ერში არის და ამ ადამიანებმა შეძლეს, რომ რაღაცა აი ამ სირთულეებში, მეთქმეტეს ახლა ჩემი თაობა, რომელიც არის ვინც ამ უშუქობაში და ომში გაიზარდა, ამ სირთულეებში გადალახეს და მიაღწიეს წარმატებას. მაგრამ ქვეყნისთვის ეს არ არის საგმარისი. ქვეყანას სჭირდება ერთიანი მასშტაბური მიდგომა და რადგან ეს მასშტაბური მიდგომა არ არსებობს, უბრალოდ ამიტომ არის, თქვათ, უნივერსიტეტების ჩართულობა ამაში მნიშვნელოვანი და ილიას უნივერსიტეტი სულ ცდილობს, რომ რაღაცეები ხან გრანტებით, ხან საკუთარი ფინანსებით რაღაცეები გააკეთოს მოსწავლეებისთვის. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს მიმართულება გარდა ჩემი ძირითადი მიმართულებისა, იმიტომ რომ მე კომპიუტერული ინჟინერიის პროფესორი ვარ მე თვითონ და თქვენი ცენტრების არსებობა განსაკუთრებით, იმიტომ რომ უნივერსიტეტი მაინც შეზღუდულია რესურსებში, თქვენ კი გაქვთ ძალიან დიდი ტრადიცია და სახელი ზუსტად აი ამ ფუნქციის შესრულების. აი რა გვჭირდება ჩვენ, როცა ესტონეთს ვადარებთ, ხო? 2001 წელს ესტონეთში დაფუძნდა რობოტიკის შეჯიბრი. Da, იმავე დროიდან დაიწყო სკოლებში რობოტიკის კლუბების განვითარება.
და რობოტიკის კლუბები დღეს თითქმის ყველა სკოლას აქვს ესტონეთში, კი ჩვენზე დაახლოებით მე-13-ია ხო ჩვენი მოსახლეობა, თითქმის ყველა სკოლას აქვს და ის რობოტიკის შეჯიბრი, რომელიც დაფუძნდა 2000 წელს, რობოტიკი ESTI, ეს დღეს არის ყველაზე მასშტაბური შეჯიბრი ევროპაში. Ai ეს გჭირდება რომ აი საქართველოს ხო მაგალითად ყველამ ეს მომყავს ხოლმე შედარება ძალიან ბევრი ბავშვი სწავლობს ქართულ ცეკვას ხო და ეს არის ძალიან კარგი ფიზიკური განვითარების და არა მარტო ფიზიკური ჩვენ ვიცით რომ სპორტული განვითარება გონებრივ განვითარებასაც უწყობს ხელს განსაკუთრებით ბავშვობაში და ეს არის ძალიან კარგი გარდა იმისა რომ ტრადიციას მინარჩუნებთ იმ ამასთანავე ეს ბავშვები აი ამ უნარებს როცა იძენენ და ცეკვავენ მაგრამ მასშტაბი რომ შევადაროთ აი ჩვენ თუ გვინდა რომ ტექნოლოგიურად განვითარდეთ, ზუსტად ასეთივე მასშტაბი უნდა გქონდეს. ანუ ხომ კვლევა არ ჩამიტარები, მაგრამ უხეში შეფასებით რომ ვიკითხე, დაახლოებით 40% მინიმუმ დადის ქართულ ცეკვაზე. აი როცა ბავშვების მინიმუმ 40% სკოლის გარეთ იქნება რობოტიკით, მშენებლობით, ინჟინერიით, ტექნოლოგიებით, კოდირებით, ეხლა ძალიან ბევრი პლატფორმა სადაც მათ თამაშების შექმნა შეუძლიათ, ამით თუ როცა იქნება დაკავებული, აი ზუსტად მაშინ მივხვდებით თუ რამხელა რესურსი გვაქვს იმისთვის რომ ქვეყანა ტექნოლოგიურად განვითარდეს. Და გავხდეთ მართლაც წარმატებული და შემდგარი ქვეყანა. ხო, პრინციპში აი ცვლილებებზე როცა საუბრობთ ხოლმე, ეს რაღაცა განათლების სისტემაში მიმდინარე ცვლილებები ცოტა რთულად მიდიოდა ამ ქვეყანაში სულ, ხო? იმიტომ რაღაცა არსებობდა კონკრეტული ჩარჩო, რომელსაც უნდა მიყოლოდა ყველა, უნდოდა თუ არ უნდოდა და ბოლო წლებია პრინციპში ესე ჩვენთან ეს დამკვიდრდა რომ დიდი მნიშვნელობა აქვს იმ რაღაცა რბილი უნარების განვითარებას. რაც ადამიანს ჭირს, ანუ უნივერსალური უნარების ნაკრებს, ხო, რა სიტყვაზე პროგრამისტი იქნება ის თუ რომელიმე ორგანიზაციის მენეჯერი, მას როგორც მინიმუმ კომუნიკაციის უნარი უნდა ჰქონდეს, ხო? ძალიან საინტერესო რაღაც თქვით კლუბებზე. და კარგი შედარებაა პრინციპში ქართულ ცეკვასთან, იმიტომ რომ მე მაინც მგონია რომ რაღაცა ესეთი მცირე ცვლილებებით და რაღაცა ნაბიჯების გადადგმით შევძლებთ აი ამ კონკრეტული შეხედულებების შეცვლას, ხო? ხა შესაძლებელია ვთქვათ ესე რომ ამას დიდი დრო დაჭირდება ამის განვითარებას, დაჭირდება რაღაცა პერიოდი იმისთვის რომ ცოტა მეტად გავიგოთ და მეცნიერებაზე როცა ვსაუბრობთ, უნდა გვესმოდეს რაზე ვსაუბრობთ. ძირითადად ხო ეს არის ხოლმე რაღაც ახალი სწავლება, როცა ინერგება თუ ის ცოტა აღქმის თვალსაზრისით ცოტა რთულია. აი მაგალითად ჩვენ მქონდა ესეთი შემთხვევა, როცა საფინანსო ფინანსური წიგნიერება დავნერგეთ სასახლეში რამდენიმე წლის წინ. და ეს არის აბსოლუტურად არაფორმალური განათლების ნაწილი, რომ როგორ უნდა ვასწავლოთ ბავშვებს რა არის ფული და რა არის რესურსები, როგორ უნდა მოახდინონ ინვესტირება საკუთარ თავში, როგორ უნდა დაზოგონ. ამას როცა ვნერგავდით, მშობლებისგან მოდიოდა ხოლმე ნომერი პირველი კითხვა, რაც იყო რომ ამბობთ რომ აი ამას ვასწავლით, უფასოა და შეუძლია ბავშვს რომ მიიღოს მონაწილეობა, იყო რომ ბუღალტერიას ასწავლით. რაღაცა ეტაპი დაგჭირდა იმისთვის რომ მოხვდრობინა რომ არა ბავშვს ეს უნარი უნდა ქონდეს, ანუ ეს ფინანსური წიგნიერების დონე უნდა ქონდეს იმისთვის რომ როგორც მინიმუმ ფულთან მოქცევა იწოდეს და მისი სწორად გამოყენება, ხო? ინტელექტუალური რესურსი კი აღმოჩნდა რომ საკმაოდ ბევრია. საკმაოდ დიდი რესურსია ინტელექტუალური ამ ქვეყანაში, განსაკუთრებით სახელთაობა, რომლებიც თავისით აღმოჩნდა რომ ეს თავისით სრულიად უფასო პლატფორმებით, ინტერნეტის საშუალებით კონკრეტულ ცოდნას იღებენ, ხო? აღმოვაჩინეთ, რომ არიან ბავშვები, რომლებსაც და დღეს ძალიან მარტივია, რომ დისტანციურად ესე ადგილზე ჩააბარო რომელიღაც უნივერსიტეტში წახვიდე ისწავლო, ხო? თუ ძალიან მოწონხარ ყოველ შემთხვევაში, ანუ აპლიკაცია თუ არის წარმატებული. აი ინოვაციების მიმართულებას, რომელიც ახსენეთ, რომ ბოლო წლებში ბევრი ნაბიჯი გადაიდგა, მაგალითად ტექნოპარკების კუთხით, მაგალითად ინოვაციების სააგენტო, რომელიც მუდმივად აცხადებს კონკურსებს და წელიწადში რამდენჯერმე შეგიძლია რომ ნუ საკუთარი იდეა გაიტანო კონკურსიდან დაფინანსება მიიღო თუ მოეწონება თუ უფრო სწორედ კომისიას. ასეთ ნაწილში როგორ უნდა მოხდეს ახალგაზრდების სწორად ჩართვა? იმიტომ რომ პერიოდულად ნახულობ ხოლმე ზუსტად იმ სტარტაპებს, რომლებიც ფინანსდება ინოვაციების სააგენტოს მხრიდან, ხო? და
Ragața, este ești pricebar acuia. Ștabești elevam pricebarul, adamiene, pricebă, didi, droi, mistuis, ro, amideaze, imușaur, bunăbriod, mistuis, ro, migon, și abigon la pina seba. Vagalite, ce guizlia tu are rom, ahal gazer, de psar, stumesc, text, mete, ciud, mese, ahal gazer, ragața, concretul, ce odnam, iuce, mistuis, rom, formulireba, muahtinon, sakutari, idei, smere, șeknam, prototip, idei, mere, ok, prototip, da, testament, da, nu, imediat, dar mete, bulik, ne, ok, concretul, da, pina sebi, mecanisme, bi, asocot, miuech marotro, da, pina sebi, mecanisme, bi, ipovon. Amestan დაკავშირებით რა შეგვიძლია რომ ერთობლივად გავაკეთოთ და რას გეგმავთ ერთობლივად ის რაზეც საუბრობდით ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში რომ ეროვნულმა სასახლემ და ილიაუნიმ ერთობ გაერთიანონ ძალები და კონკრეტული პროექტები და პროგრამები შესთავაზონ ახალგაზრდებს. Ძალიან საინტერესო რომ ფინანსური წიგნიერება ახსენეთ, ეს მართლაც მნიშვნელოვანი უნარია და ცოტა შორიდან დავიწყებ, ზოგადად განათლების სისტემები ნელა ვითარდება. Ანუ განსაკუთრებით როდესაც ტექნოლოგიურად სწრაფად დავიწყოთ მთელ მსოფლიოს განვითარება, განათლების სისტემას სხვანაირად ჭირდება დაგეგმვა და ნელა მიყვება. Ამიტომ ყველა წარმატებულ ქვეყანაში არის ხოლმე რომ ზუსტადაც ეს extracurricular-რაც ქვია აქტივობები, ანუ კლასგარეში აქტივობებით ხდება იმის შევსება, რაშიც ჯერჯერობით ვერ ეწევა განათლების სისტემა და რასაც ის თქვათ მერე 60 წელიწადში ჩანერგავს, ხო? Იგივე ნებისმიერი საინჟინრო თუ პროგრამირების რობოტიკის კლუბებშიც ამერიკაშიც იგივე იყო. Მაგრამ აი ამერიკაში მაგალითად დიდი ხნის წინ მიხვდნენ რომ home economics უნდა ასწავლონ სხვადასხვა შტატებში, სხვადასხვა სახელით არის ეს საგანი ცნობილი, მაგრამ ზუსტად იქ ასწავლიან ხოლმე ამ ფინანსურ წიგნიერებასაც ასწავლიან და ვთქვათ იქ ბანკთან ურთიერთობას და ზოგადად უკეთესი მოქალაქე როგორ იყო და როგორ მოუარო საკუთარ თავს, როდესაც როგორ დაგეგმოს სწორად ცხოვრება, როდესაც სრულწლოვანი გახდები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უნარი. Მაგალითად, ჩვენ ახლა დღეს კიდევ ერთ მნიშვნელოვანი უნარი არის ციფრული უსაფრთხოება. Და ამ ხრივაც, როცა იქ დიდი ხანია უკვე სთავაზობენ ამას გაკვეთილებს, ან სკოლა თვითონ ამას უზრუნველყოფს, აქ აღმოჩნდა რომ სკოლა ძალიან ცოტა საუბრობს ამაზე და აღმოჩნდა რომ ქართველი ბავშვები ამ ინტერნეტს არიან შეტოვებული ისე, რომ არიციან როგორ მოიცნენ ინტერნეტში უსაფრთხოდ, როგორ გაუმკლავნენ კიბერბულინგს, რა ლინკი შეიძლება გახსნან, როგორ შეიძლება რომ ვიღაცამ დაჰაკოს მათი და წაიღოს მათი მონაცემები. Და აი ჩვენ დავიწყეთ ახლა ზუსტად ყოველკვირეული ლექციები, ანუ ყოველკვირას 30 ბავშვი გაივლის 2 საათიან ტრენინგს. Ანუ ეს არ არის მასშტაბური, მაგრამ რაღაცა მცირე წვლილია უფასოდ დაახლოებით 1000 ბავშვის დაგეგმას, ასე დაახლოებით 1000 ბავშვი გაივლის მთელი წლის განმავლობაში ამ ტრენინგს და სულ 5 დღეა გამოვაცხადეთ და უკვე ამ 30 ადგილზე რაღაც 250 აპლიკაცია შემოვიდა, იმდენად აკლიათ ბავშვებს ეს ამ ცოდნის შეძენა, ხო? Და ზუსტად ამ მიმართულებით პირველ რიგში ამას ვიტყურებ, ზუსტად აი ამ ტიპის მიმართულებით ჩვენ შეგვიძლია გაცილებით რომ მასშტაბური გავხადოთ ეს თქვენ სასახლესთან თანამშრომლობით და ის გამოცდილება რომელიც ჩვენ მივიღეთ ბოლო წლების განმავლობაში იგივე შეჯიბრებების ორგანიზებაში ან STEM ბანაკების ორგანიზებაში, შარშან მაგალითად ჯიტას დაფინანსებით ჩავატარეთ ძალიან საინტერესო ერთკვირიანი STEM ბანაკი, სადაც 100 ბავშვისთვის ბათუმში, სადაც უფასოდ, სადაც მათ ისწავლეს არდუინოზე მუშაობა, თამაშების განვითარება, რობოტიკში შეჯიბრი ჰქონდათ, ბიოქიმიაში ექსპერიმენტები ჩაატარეს. Და სწორედ აი ამ ტიპის სხვადასხვა კურსების დაგეგმვას ახლა ვაპირებთ თქვენთან ერთად, ისევე როგორც ბანაკების თემაზე მუშაობას, როგორც კი ეს პანდემია დამთავრდება და ამ ყველაფერში გვინდა რომ ჩავხვდეთ ჩვენი სტუდენტები როგორც მენტორები. Და ვფიქრობ ეს ძალიან წარმატებული იქნება. მაგრამ დავუბრუნდები თვითონ კიდევ აი ამ კითხვას რომ რა შეიძლება თვითონ ინოვაციების კუთხით შევთავაზოთ ამ ახალგაზრდებს, რომელთაც მეც მინახავს ძალიან საინტერესო იდეები, ანუ გარდა იმისა რომ ჯიტას აქვს კონკურსები, ჩვენც ვატარებთ ხოლმე და ბევრი უნივერსიტეტი აკეთებს ამას, ჩვენც ვატარებთ ხოლმე სხვადასხვა ჰაკათონებს. მაგალითად ახლა დღეს უკვე ამ პანდემიის დროს, დღეს რო დავთვალე, დღეს უკვე მე-4 ჰაკათონი დავამთავრეთ მარტიდან დაწყებული. ამ თან 4-ვე იყო გლობალური ჰაკათონის ნაწილი, ანუ აქ გამარჯვებული გლობალურში იღებს მონაწილეობას და ძალიან საინტერესო იდეები აქვთ. მაგრამ სულ ხედავ ერთი და იგივე რამეს, რომ აკლიათ ესეთი ქვედა ცოდნა აკლიათ და ეს ცოდნა არ აკლიათ სხვა შორის ბიზნესის მიმართულებით ცოტა უკეთესად არიან ვიდრე ტექნოლოგიების და მეცნიერების მიმართულებით. Და ზუსტად ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მათ ეს ცოდნა შეუსოთ ბავშვობაში, ხო? Და ინტერესიც გავზარდოთ. Ანუ არის ესეთი მოსაზრება, რომ იმისთვის, რომ ერთი გაუნგონებელი ყავდეს ქვეყანაში, 1000 კარგი ინჟინერი უნდა ყავდეს.
Da, zustat esare ჩვენი მიზანი, ან გამომგონებლის აღზრდას ვერ დაგეგმავ, რამდენი პროექტიც არ უნდა შემოიღო. Მაგრამ როდესაც შენ დაგეგმავ, რომ 1000 კარგი ინჟინერი გაზარდო, 1000 კარგი პროგრამისტი გაზარდო, ანუ 1000 ხა ეს პირობითი სიტყვა ცხადია, მაგრამ როდესაც ამაზე დახარჯავ ქვეყანა ენერგიას, იმათში უკვე თავისთავად აღმოჩნდებიან გამომგონებლები, საუკეთესო მეცნიერები. Ანუ ეს ცოდნა, ასე ვთქვათ, იშლება და მასშტაბური როცა ხდება, შემდეგ რომელიღაც კონკრეტულ ადამიანებში უკვე რაღაცა ძალიან საინტერესო თანაკვეთას პოულობს. მნიშვნელოვანია ასევე, აი ჩვენ მქონ გვაქვს ამის გამოცდილება, მოსწავლეებთან, სტუდენტებთანაც ვატარებთ უფრო ხშირად, მაგრამ მოსწავლეებთანაც რამდენიმეჯერ გვქონდა და ეხლა გლობალური მეწარმეობის კვირეულის ფარგლებში ისევ გვექნება ერთი სესია. Მოსწავლეებს ვასწავლით მეწარმეობას. ეს არ არის იმისთვის, რომ მათ აი წავიდნენ და ხვალ აუცილებლად რაღაცა შექმნან და გაყიდონ. Ეს არის ზოგადად მეწარმეობა, ხო ცოტა ქართულად ჩვენ ამას კარგი შესატყვისი ვერ მოვუპოვეთ, ანუ entrepreneurships, ხო? მაგრამ არ მინდა უცხოური ტერმინის გამოყენება, ქართულად მეწარმეობა და თარგმნით მეწარმეობა მთლიანად არასახავს ამ entrepreneurships სულს. დღეს უნივერსიტეტებისთვისაც და სკოლები, ანუ ზოგადად განათლების სისტემისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს entrepreneurship and enterprise learning. Ანუ ეს ნიშნავს, რომ აი ამ მოსწავლეებს და სტუდენტებს ჩვენ ვაძლევთ იმის უნარს, რომ მათ ზოგადად, ისინი ზოგადად გახდნენ პრობლემის გადამწყვეტები, problem solvers, მათ გამომუშავდეთ სტრატეგიული აზროვნება, რომ აი სისტემას შეხედონ და აბა რა შემიძლია მე ამ სისტემაში გადავწყვიტო. და ეს არ ამარტო იმ ბიზნეს ცვლის ან ტექნოლოგიებს ცვლის, ეს მთელ ქვეყანას ცვლის, ხო? იმიტომ რომ აი საბჭოთა რაღაცა იერარქიული აზროვნების და მართვის სტრუქტურიდან ჩვენ ამით გადავდივართ თანამედროვე ჰორიზონტალურ სტრუქტურაზე, როცა ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია აღმოაჩინოს პრობლემა და მის ხელთ არსებული ან ტექნოლოგიები გამოიყენოს, ან краудფანდინგი, ან краудსორსინგი და რაღაცნაირად იმ თემისთვის რაღაც პრობლემა გადაწყვიტოს. აი ძალიან კარგი მაგალითი ვქონდა ერთ-ერთ NASA-ს ჰაკათონზე, როცა ერთ-ერთმა მოსწავლემ წარმოადგინა, სტუდენტმა წარმოადგინა და მე მოსწავლესაც ჰქონდა სხვა მოსწავლეს იგივე იდეა. ანუ მის მშობელს აქვს პატარა მაღაზია სოფელში, სადაც ეს ნისიების ფურცელი აქვს და ნუ მიხვდა ეს ადამიანი, რომ დაიღალნენ მის მშობლები ამ ნისიებს და ანალიზს ვერ უკეთებენ ამ ნისიებს და დაუწერა პატარა ძალიან მარტივად გამოყენებადი აპლიკაცია ამის მართვისთვის. ეხლა 20 წელია ხო ახლა საქართველოში სხვადასხვა პროგრამებს ვიყენებთ და წერთ, მაგრამ არავის არ მოგვიდა იდეა, რომ აი ამ ადამიანებისთვის რომ დარწმუნდება, რომ რაღაცა ათეულათასობით ნისიების რვეული არსებობს საქართველოში და რეგიონებში და ეს იდეა, აი ამიტომ ჩვენ შეიძლება ზემოდან ვერ დავინახოთ პრობლემა, მაგრამ იმ ადამიანებმა თავის თემში დაინახონ პრობლემა და ზუსტად ეს უნდა ვასწავლოთ და იმედია ჩვენს გამოგვივა ერთობლივი მეწარმეობის კურსები და შემდეგ ამას მოყოლებული შეჯიბრებები ამ იდეათონები იდეების გენერირებაში. სისტემა, ეს ტრადიციული სისტემა ორგანიზაციებში შეიცვალა, ფაქტია და დისტანციურად ამის კონტროლი უფრო პრობლემურია ხოლმე, ხო? პრინციპში თუ მე ჩვეულები ვართ, რომ აი დილის ამ კონკრეტული საათიდან საღამოს ამ საათამდე ოფისში ვარ, ამ საქმეებს ვაკეთებ. როგორც კი ეს გადადის ციფრულ ფორმატში, ბევრი რაღაცა იშლება. განსაკუთრებით ჩვენი ტიპის და ჩვენი გამოცდილების ქვეყანაში. მაგრამ ამავდროულად უფრო და უფრო მეტი ახალი შესაძლებლობა ჩნდება ზუსტად აი ამ მიმართულებით. ხო და ახალი პროფესიებიც პრინციპში თუ არ ჩნდება ახალი პროფესია, უფრო მეტად ხდება მასზე ორიენტირება, ხო? იგივე დაუშვათ აი ეს ბოლო პერიოდის გამოცდილებები, რომ გავიხსენოთ, ყველა მათ შორის დიდი საერთაშორისო კონფერენციები გადავიდა ციფრულ ფორმატში, ხო? ევროკავშირშიც დაფინანსება იზრდება იმისთვის, რომ კონკრეტული პლატფორმები, კონკრეტული ინსტრუმენტები შეიქმნას, იმიტომ რომ ისევ და ისევ ამის გარეშე უკვე ცხოვრება არ წარმოგვიდგენია. რა შეიძლება იყოს პრინციპში ის პროფესიები, რომელზეც უფრო მეტად უნდა გავამახვილოთ ყურადღება ახალგაზრდებში და რა შესაძლებლობები გაუჩნდათ უფრო მეტად ახალგაზრდებს? აი ამ დროს, ნუ კრიზისი რო შესაძლებლობაა საბოლოო ჯამში, ეს ხო ყველამ ვიცით კარგად და აი ამ კრიზისების დროს პრინციპში ჩანს ხოლმე, რომ რაღაცა შესაძლებელი გაქვს და თუ სწორად შეცვალე და სწორად ასე ვთქვათ დაამენეჯმენტე, მე კარგად მიდის ყველაფერი. მე რაღაცა ესეთი ეს არ მაქვს რა ქვია შტაბეშტილება, რომ მიუხედავად იმისა, რომ მთელი სამყარო შეიცვალა, კრიზისია, ძალიან ბევრი სირთულის წინაშე ვართ, აი ახლა თუ ვიპოვეთ ჩვენ როგორც ქვეყანა რაღაცა კონკრეტული ნიშა, რაცაც აი სადღაც დავიწყებული გვაქვს ხოლმე, ხო, რომ საქართველო იყო ყოველთვის რეგიონის ცენტრი, ყოველთვის რაღაცა და კარგად ახსენეთ ძალიან ესტონეთზე, რომელმაც თავის ნიშა დაიჭირა საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე.
ჩვენთვის, ანუ როგორც ქვეყნისთვის და ქვეყნის სწორი პოზიციონირებისთვის, რაც გულისხმობს იმასაც, რომ ის ახალგაზრდები, ვისაც ვლაპარაკობთ და ვისაც კონკრეტულ იმედებს ვამყარებთ, ამ სისტემის ნაწილი გახდებიან. Რა შესაძლებლობები ჩნდება? Ძალიან საინტერესო კითხვა. Პირველ რიგში იმას შევეხები, რომ პანდემია მართლა დააჩქარა პროცესები და განსაკუთრებით განათლების სისტემასთან დაკავშირებული პროცესები. Ჯერ ერთი ძალიან პატარა გახადა სამყარო, იმიტომ რომ უკვე თითქოს საზღვრებს აღარა აქვს მნიშვნელობა და აღარ ახარ ამ საზღვრებით შეზღუდული, იმიტომ რომ ყველა ესეთ მდგომარეობაში, რომ ყველას ონლაინ უწევს კომუნიკაცია და ყველას ონლაინ უწევს უმეტესობას, ყოველ შემთხვევაში ონლაინ უწევს სწავლა და უცებ მოიშალა ეს საზღვრები, რომელიც ისედაც ნელ-ნელა იშლებოდა, მაგრამ ამან მაშინათვე დაგვანახა. Და მართლაც კრიზისი არის ესეთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, რომ გადაიაზრო, რას აკეთებ და სწორად აკეთებ თუ არა. Და ჩვენ გვაქვს ბევრი უნივერსიტეტის მაგალითი საერთაშორისო მასშტაბზე, რომ მას დაიწყო მაშინათვე ამის გადააზრება. Აი, მაგალითად, რა აღმოჩნდა, ძალიან სწრაფად განვითარდა ტელეკონფერენციის ტექნოლოგიები, იმიტომ რომ ისედაც საჭირო იყო, ხა მეც მისურიში როცა ვმუშაობდი, ჩვენს კვლევაში იყვნენ ხალხი ჩინეთიდან, ინდოეთიდან და ვთქვათ ტეხასიდან და კალიფორნიიდან ჩართული, შესაბამისად აი ხუთ სხვადასხვა წერტილიდან იყო და ყოველკვირეული შეხვედრები ჰქონდა, ხო? Მაგრამ ეს მაინც სამუშაო პროცესია და როდესაც აუდიტორიასთან ვმუშაობ, როდესაც ასწავლი, ხა მე სამი კურსი მაქვს წელს, როდესაც 35 კაცს Zoom-ში უყურებ და ფაქტობრივად აღარა გაქვს ის სხეულის ენა, რომლითაც აუდიტორიაში მოძრაობდი და პირდაპირ გრძნობდი ერთიანად ამ აუდიტორიას და შეგეძლო აღქმა, ძალიან რთული გახდა. Და არსებობს ესეთი თავიდან ერქვა Zoom fatigue, იმიტომ რომ ყველაზე ხშირად მაინც Zoom-ს იყენებენ ხოლმე, მაგრამ რეალურად ეს არის უფრო ასე ვთქვათ digital fatigue, ანუ გამოფიტვა. Zoom გამოფიტვა, ონლაინ შეხვედრებით გამოფიტვა არის, იმიტომ რომ ტვინი იძაბება და ცდილობს, რომ აი ამ ბრტყელი სივრციდან იგივე ინფორმაცია მიიღოს, რომელსაც იღებდა აუდიტორიაში ყოფნისას. და გაჩნდა, ეხლა მაგალითად გაჩნდა ესეთი პლატფორმები, და რამდენიმე კონფერენციამ უკვე გამოიყენა, რომელიც აკეთებს ვიდეო თამაშების მიმიკრიას. ანუ ირჩევ ავატარს, შედი ხარ იქ მოძრაობ, ვისაც მიუახლოვდები, მარტო იმას ელაპარაკები და იმას ესმის შენი ხმა, შეიძლება გამოხვიდე და ერთი სესიიდან და სხვა ოთახში შეხვიდე, შესონებაზე გადაიხედო ფანჯრიდან და იქ რაღაც ხედები გაიხვიდე, აივანზე ხედები და ათვალი, რომ იახტაში ჩაჯდე და გაისეირნო. ანუ რეალურად უფრო მეტი მიმიკრია. გაჩნდა მაგალითად Facebook-ის პროექტი, რომელიც ამბობს, პროექტი არია, რომელიც ამბობს, რომ საერთოდ სრული ვირტუალური რეალობა უნდა შექმნას და ამისთვის სპეციალურ სათვალეებს იგონებს, რომლითაც უნდა სკანირება მოხდეს, ანუ ყველანაირი შენობის, როგორც Google-ის მანქანა აკეთებდა ქუჩების სკანირებას და ზუსტად ესე ამან უნდა გააკეთოს სკანირება. ანუ ბევრი საინტერესო რაღაც ტექნოლოგიები გაჩნდა, მაგრამ იმავე დროს მნიშვნელოვანი რა არის, განათლების სისტემა მიხვდა, რომ ის ისევე ასწავლის, როგორც ასწავლდა 5 და 2 საუკუნის წინ და წინა საუკუნეში. მიხვდა, რომ უნივერსიტეტებმა უნდა გადაიაზრონ თავისი როლი. უკვე ისედაც ბოლო წლებში უკვე ტენდენცია იყო ტექნოლოგიურ კომპანიებში, რომ პროგრამისტები, ხო, თვითნასწავლი პროგრამისტები მიდიოდნენ და ვთქვათ Google-ს, Facebook-ს, Apple-ს, სადღაც 20% ყავს ხოლმე, ცოტა ეს მერყეობს ხოლმე ეს რიცხვები, მაგრამ სადღაც 20% საერთოდ დიპლომი ყავს თვითნასწავლი, რომელიც ამ სხვადასხვა იმითი კორსერათი, Udemy-ით და edX-ზე ისწავლა პროგრამირება, ანალიზი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს კიდევ უფრო დაჩქარდა, იმიტომ რომ თუ არ მივიდა უნივერსიტეტში და თუ ვერ მივიდა ფიზიკურად უნივერსიტეტში და არ მაქვს ის, იმიტომ რომ უნივერსიტეტი არ არის მხოლოდ ცოდნის მიღების ადგილი, ეს არის network-ის შექმნის ადგილი, ეს არის სხვადასხვა უნარების შეძენის ადგილი და თუ იქ ვერ მივდივარ და ამ სერვისს ვერ ვიღებ, მაშინ რატო არ შეიძლება რომ იგივე ცოდნა მივიღო ონლაინ. ანუ ჩვენ დღეს ზუსტად იმ მდგომარეობაში ვართ, როცა განათლების სისტემა უნდა გადაიაზროს თავისი როლი და მიხვდეს, როგორ შესთავაზოს ახალი რეალობა მომხმარებელს და როგორ გახდეს უფრო საერთაშორისო და უფრო სრულ მასშტაბზე, უფრო დიდ მასშტაბზე როგორ გავიდეს. აი, საქართველოს ზუსტად ამის გამოყენება შეგვიძლია ძალიან კარგად. სამწუხარო ის არის, რომ ჯერჯერობით მაგალითად უნივერსიტეტები ონლაინ ხარისხს ვერ გავცემთ. ანუ საქართველოში არა გვაქვს, აი, ჩვენ ხო ყველა პროგრამისთვის აკრედიტაცია გვჭირდება, რომელსაც ხო საკანონმდებლო ბაზა არა გვაქვს ონლაინ, აი ხა მუშავდება,
Mașem de grație și mușav de băciun, că din Ihania Davidska, internațional student de ptan, sartă și student de ptan mușav, aha, m-am gândit, s-a trăsat iată să meti studentie, s-a mers în mărtule bica cartolul și de Ilia și Guac, m-am gândit să inginer programe video, business, s-a mers în programe video, am și erti s-a mers și studentii cu avsut scoil. Anu, e zgoatele, s-a șual, vă spun, tu că este și guzile, tan am dros să antrutulia, ha, mes vize, bismireva, matuis, meriac, bine, drobis, mireva, nu es. Să cam de blocar ce obiți internaționalizații stuis, dar în mouhăr hebele, când se potrivit, iraneli, mă gândesc studente bistuis, dar era ali studente bistuis. Mă gândesc tu, ce înșe guzele eroi sunt online, se șef tava zotanu, e sodna romelica carsebov, sta martla guaca, e fundamentul medicinei, e și martla gardi sodna guaca, da grovil. Da ima vedros practicul, e cutrit, companie, și anu, e sodna sudros mohtar, oțai se adamiene, bimins programire bez gahua, mă gândesc universitetul, sunt alien dabali, helpa se vii, condat, da academia, schiar gahua, gahua, practicul mușau, mă gândesc, e sinie, Ubrunde bine universitetul ăsta, mușau practicul, mușau vis paralelul, da, stau lian home. Ano, aia am adămen vis codna, ce înșe gulia gamovi, că noti, mi stui strom gavi, de aia am sarta și oriso maștaps. Ima vedro, ce în zalian din tuinis gadi nebagua, ho, ano, brain drain, imit omrom, ce în ița pe euria, e chime bicuna het ho, manam deha, mi vi sodi inginerii zdarg și rahte, vada rugori, adamie cartuele, mogoat să open, uțhoet și magram. Eha, pandemistros pe euria, chime bicuna het ho, ano, ce înșe gulia, am să-ți grobiți gara și imati gamut stile, vada imati codna gamovi, că nu te dau nergot. Ai es șezile, bă, ce tu si hos, șelba, es unicalul nișa, ari hos, mă gram, es hos, ce ni sorat ganitare bis gza. Nu e serios, sunt resurse, birat realobă și arsebobs, roboșe guzliaros, sorat gamovi, că nu te am și rarul și ele, bă, conde si ghive, tanamedrove tehnologie, psrom, bă, bis, nu rogor, ca muște, bă, gare și ubralot. Sărfte arăperi agar gamodis, arsad, aram holodam cu ganași, nu tel sam caroși, da. Arșe mi-l dir Google, accent, Google, work, kithot, Google, sis proiecte, romlitat, ex-tuiani, curse bitapireps, umaglesi gantle, bizda mea destul de bel diplome, biș, channel sulibas, avazet sunt da kithot, te interes, nici nu rog, ai clientes, formalul, sa gamatle, bol sistemis, iseti reforma, romlit, albatau, istoria. Istoria sa, sunt duga sa geberu, pe ur, sa ca unde bulu actan, dar mai ce ori sunt dați bolunii, proces, ten, și eu sa ba ba și ea, pagram, Google-i resurse, bit, am izgat curții libere, ea istoria, ho, am vedere aspect, rog. Zalian cargi kitwa, imitom rom gamum pchamaze saubari, Israel zetsu laparakob rom rodisats es dasakmebulebi am magal tehnologiyur kompaniebshi, mat choris Silicon Valley-s da mat choris Google-shi, mushaoben diplomis gareshe, zustad ese akt am amas Amerikashi utsodeben khome da zust ai am kodire programirebis kursebidan shemovida pirlad, amas zogan utsodeben micro degree, anu micro kharisghi, an nano degree. Nano Harischi, da, șarșani copilul de țeli, rodesat în Europa, is acreditații, în cam da, e cu activura, da, amaze sau bari, rom, es modeli unde gad movirot, da, universitatea Smith, ce s-a zgrăbit, rom, gasce, susta, da, este din micro degris, da, nano degris. Schadia este o la profesie și argamut geba, mă gândesc de la biochimie, stuis, pactorul de mart online sau așa, o trebuie de ucire de bazalian, mă gândesc la scris laboratorie, bi, tumța ucă virtualul laboratorie, s-a suheda, uite, da, upromete, sam pandemie, stros, ima suhore, mă gândesc, vigat cinele, s-a hlidan, rugur martal, s-a burhman, canas, romeligat, ima și romelim, madnis, mon pobebe, adgilas, anu, ეს არის როდესაც პრობლემა არსებობს და არსებობს ტექნოლოგია მის გადასაწყვეტად, ყოველთვის შეგვიძლია რაღაცა მოიფიქრო და ალბათ 5-10 წელიწადში ამას ვნახავთ. Მე გამომრჩა ასევე პასუხი პროფესიებთან დაკავშირებით, მომავლის პროფესიებთან დაკავშირებით, რაც იგივე აი ამ ტენდენციებს უკავშირდება, ხო? Ყოველთვის ვუხსნი ხოლმე, როცა მოსწავლეებს ვხვდები და ხშირად ვხვდები ხოლმე მოსწავლეებს და ველაპარაკები ამ მომავლის პროფესიაზე და მათ არჩევანზე. Ყოველთვის ვუხსნი ესეთ რამეს, რომ დღეს ჩვენ ვართ ხელოვნური ინტელექტის, ასე ვთქვათ, აფეთქების დროში. Იმიტომ რომ იმ ალგორითმებს, რომელიც ვითარდებოდა 50-იანი წლების ბოლოდან დაწყებული, იმ ალგორითმებს ეხა წამოეწია გამოთვლითი სიმძლავრე, ანუ ინჟინრული გადაწყვეტილებები წამოეწია და უცებ აფეთქდა ხო ეს ხელოვნური ინტელექტის გამოყენება. Ამიტომ ჩვენ ესე უნდა ვიფიქროთ. Აი, მაგალითად, ჩემი მშობლების თაობაში მაქსიმუმ ორჯერ თუ იცვლიდნენ ცხოვრების განმავლობაში პროფესიას. Ანუ ერთხელ ამთავრებდი ადამიანი და მერე რაღაცა 60 წელი ეს ცოდნა ყოფნიდა და ამ ცოდნით მიყვებოდი. Დღეს ჩემს სფეროში მე თუ მუდმივად არ ვიკითხე,
mașinătul meu zvâldeba ce mi-i codna, anume, ești curat rogamuftov, cu ragața arme, codine, barat, mișnovania, da, garda mi se zale în martie, vii gata profesie, zuleba, o profesie, ahali profesie, vii cineva, romta și sahaba arbi codit, atic vestin, s-ar tot arbi codit, roese de profesie, arse, bovda, magalte, dar uci ai, adamian, romat, romat, unda, izrunos psihologia ți codeste, ți codeste tehnologie bida, I am human robot interaction, zeno adamie se de robotis interacția, interacții zganitarevaze izrunos, ho ar conda ese tip profesie. Am de unde bucurat ese rom. Tu ki profesie dai cu ane baragat sa marti imi mokmede be bistan de rul șesule, baze am schelunul intelectii autsva cea națulep, zeno im profesie sa are barhirs. Mag profesie și candidare barhirs, ho, magaz amaze zrundua. Magram, ძალიან უფრო და უფრო მნიშვნელოვანი რჩება უნიკალურობა, კრეატიულობა, შემოქმედებითობა, ქართულად რომ ვთქვათ. იმიტომ რომ ამას ხელოვნური ინტელექტი კიდევ ძალიან დიდხანს ვერ ჩაანაცვლებს და იმავე დროს ამ შემოქმედებითობაში, აი, ნებისმიერი პროფესია, რომელსაც აირჩევ, აუცილებლად დაჭირდება ტექნოლოგიების გამოყენება. ანუ ვერც ექიმი, ვერც ფილოლოგი, ვერც გეოგრაფი, ვერავინ ვერ იარსებებს ისე, რომ მას არ ქონდეს საბაზისო ცოდნა, როგორ მუშაობს ის სისტემა, ანუ მას დაჭირდება სისტემის გამოყენება, სისტემა სავარაუდოდ ხელოვნური ინტელექტზე იქნება დაფუძნებული და მას უნდა ესმოდეს, როგორ მუშაობს ეს სისტემა. ამიტომ ამასაც ვეუბნები ხოლმე მოსწავლეებს, რომ რა პროფესიაც არ უნდა მოგწონდეთ და გიყვარდეთ, პარალელურად ეცადეთ, რომ მარტო ეს საწყის დონეზე შეისწავლოთ ტექნოლოგიები, შეისწავლოთ პროგრამირება, რომ უბრალოდ იმის აღქმა გქონდეთ, თუ როგორ მუშაობს, იმიტომ რომ ეს იქნება, ეს უკვე არის, მაგრამ 5 წელიწადში განსაკუთრებით ეს იქნება ისე, როგორც დღეს წერა კითხვა, როგორც ჩვენ წერა კითხვის გარშე ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, ასე იქნება ამ სისტემების ცოდნა. ამ ნაწილში გეთანხმებით სრულად, იმიტომ რომ აი ძალიან ხშირად ხედავთ ხოლმე, რომ მართლა ისე ვითარდება ყველაფერი, რომ საბაზისო რაღაცა უნარები რომ განვიხილოთ, ხო? Ну, რჩება რა, რომ გარდა იმისა, რომ ტექნოლოგიების საბაზისო ცოდნა უნდა კონდეს, კრიტიკული აზროვნების, შემოქმედებითი აზროვნების და ანალიტიკური ესეთი აზროვნების უნარი უნდა კონდეს, რომელსაც მანქანა ვერ ჩაგინაცვლებს. Ანუ მართლა ამას ვხედავთ, რომ განსაკუთრებით ბოლო წლებში აქტიურად ხრება ეს ეგრეთ წოდებული ეს entry level სამსახურები, რაც შეიძლება იყოს აი მარტივად რაღაცა ოპერატორი ან რაღაც ესეთი სამსახურები აბსოლუტურად ხრება და საბოლოო ჯამში ყველაფერი მიდის იქით, რომ ის უნარები, რომელსაც ჩვენ ვერაზდროს ვერ ჩაგინაცვლებს ხელოვნური ინტელექტი, რჩება უბრალოდ შემოქმედებითობა, ანალიტიკური კრიტიკული აზროვნება. ეს არის ზუსტად ის ალბათ, რაზეც ზუსტად სკოლებში და არაფორმალური განათლების დაწესებულებებში უნდა მიდიოდეს მუშაობა და ნუ სასახლე ყველაზე დიდი დაწესებულება ესეთი ამ ქვეყანაში კულტურულ საგამათლებლო ცენტრი, მაგრამ ძალიან საინტერესოა ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, ჩვენივე ტიპის, რომლებიც ესეთი პატარა ორგანიზაციები არიან, მაგრამ საქართველოს პატარა ქალაქებში მუშაობენ, სადღაც 40-მდე ესეთი ორგანიზაცია 40-მდე ეს ორგანიზაციას გვაერთიანებს მემორანდუმი თანამშრომლობის შესახებ და პერიოდულად როცა უყურებთ ხოლმე ისინი აი ადგილობრივ დონეზე ზუსტად ადგილობრივი პრობლემატიკიდან გამომდინარე რაც ახსენეთ რაღაც კონკრეტულ გადაწყვეტებს რას ხედავენ ხოლმე და როგორ მუშაობენ ამ პრობლემების გადაწყვეტის კუთხით ვფიქრობთ რომ ნუ აი რანაირად შეგვიძლია ისევ და ისევ რომ ხელი შევუწყოთ ამას, ეს ხო, ესე არ გამოვა ერთ-ერთ შემთხვევაში, რომ თქვათ, რომ დიდი ქალაქები გვაქვს და დიდ ქალაქებს უნდა მიექცეს ყურადღება. რაც უნდა იყოს, სასახლეც, ილიას უნივერსიტეტიც, ნებისმიერი სხვა დაცებულება დიდ ქალაქებშია თავმოყრილი, ხო ესე? ანუ ძირითადი რესურსი მაინც აი თბილისი მაქსიმუმი არის ალბათ ბათუმი, ან ქუთაისი, ხო? და ხშირად გრჩება ხოლმე შედარებით ეს ყურადღების ნაკლებობა არის აი პატარა სოფლებში და პატარა ქალაქებში, სადაც ზუსტად ის რაც ახსენეთ, რომ ჰაკათონები, საზაფხულო და ვინტერ სკოლები და კონკრეტული აქტივობები ხშირ შემთხვევაში შეიძლება რომ უფრო მეტი შედეგი მოგცეს აი ამ რაღაცა პატარა თუნდაც საზაფხულო სკოლამ რომელიმე მაგალითად არ ვიცი ხონში პირობითად ვიდრე თბილისში. Და ძალიან საინტერესოა მე როგორ შეიძლება რომ დავუშვათ ის ახალგაზრდები რომლებიც თბილის გარეთ პატარა დასახლებებში ცხოვრობენ როგორ შეგვეძლება რომ ერთობლივად კონკრეტულ აქტივობებს ჩავხდოთ ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო იმ ყველაფრის მოსმენა, რასაც თქვენ ამბობდით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მე პრინციპში აი უკვე Google-ის და YouTube-ის და ეს ორგანიზაციების კომპანიების დაარსება მახსოვს,
მახსოვს მაგალითად 2005 წელს YouTube-ი რო გაეშვა 2006-ში, აი პირველი ინტერფეისი როგორი ქონდა, ძლივს რო რაღაცებს ვეძებდით, ხო? ნუ მაშინ რაღაცა ისე ვერ წარმოვიდგინდა, რომ ესე სწრაფად ასე შეიძლება დაიხვეწოს და განვითარდეს და მაქსიმალურად იყოს მორგებული ინდივიდუალურ საჭიროებებზე. ყველაფერს რასაც ხედავთ, და თითქმის ყველა აი ბიზნესის ნაწილსაც თუ შევხედავთ, მარკეტინგის ოპერაციების ყველაფრის ინტეგრირება ხდება ისე, რომ ეს იყოს ინდივიდუალურ მოხარებელზე და ინდივიდუალურ საჭიროებებზე მორგებული, ხო? და მართლა ძალიან ბევრი რაღაც გავიგე თქვენგან, რისთვისაც მადლობა. ძალიან ესეთი კარგი აქცენტები დაისვა. განსაკუთრებით იმაზე, როგორ შეგვიძლია ეს საბაზისო ცოდნა და დაინტერესება, რაღაცა ინტერესი გავუღვიოთ ახალგაზრდებს იმისთვის, რომ მე უკვე ეტაპობრივად ესე ნაბიჯ-ნაბიჯ მივიყვანოთ დიდ სამეცნიერო აღმოჩენებამდე. ჩვენი სტუმარი იყო ქალბატონი ნანა დიხამინჯია, ილიაუნის ვიცერექტორი ინოვაციების მიმართულებით. შემოგვერთდით Facebook გვერდზე, YouTube-ის არხზე და დაელოდეთ ჩემს გადაცემას.